Салამეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს არხზე. მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვაგრძელებთ 2024 წლის ფავორიტების შესახებ საუბარს. დღევანდელ ვიდეოში გადავწყვიტე, რომ ორი კატეგორია გავაერთიანო, რადგან ბევრი პროდუქტები არ მაქვს და შეიძლება რომ ერთ ვიდეოში ჩავატიოთ ორივე კატეგორია. ესენი არიან დამატენიანებლები და მზისგან დამცავები. პროდუქტები ამ ორი კატეგორიიდან, რომლებიც 2024-ში გამოცვალე და წლის სხვადასხვა ფავორიტების ვიდეოებში მოხვდნენ. მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს პროდუქტები. დავიწყოთ დამატენიანებლებით. 1 2 3 4 5 6 7 სხვადასხვა პროდუქტი მაქვს, 2 ერთი და იგივე 8 დამატენიანებლის შესახებ საუბრობთ და ვიწყებთ პროდუქტით, რომელიც ყველაზე ნაკლებად მომეწონა და ნამდვილად აღარ შევიძენ. ეს გაჭრილი მქონდა ეს შეფუთვა, ამიტომ არ გაგიკვირდეთ, ძალიან ცუდ დღეში არის. ეს არის Geek and Gorgeous, მათი დამატენიანებელი Hyper Barrier კრემი 10%-იანი სქვალეინის შემცველობით. ძლიერი დამატენიანებელია, უნდა გითხრათ, ოკლუზიური დამატენიანებელია, ნამდვილად მშრალი, ძალიან მშრალი კანის დამატენიანებელია და ნამდვილად ცივი სეზონის დამატენიანებელია. რაც წესით ჩემთვის უნდა იყოს idеალური. სქვალეინის დამატენიანებლები ზოგადად მომწონს. სქვალეინის ზეთი ცალკე აღებული ზოგადად მომწონს, მაგალითად, ორდინარისთან. რადგანაც ჩავთვალე, რომ ეს დამატენიანებელიც მომეწონებოდა, თან ძალიან ძვირიც არ ღირს, აქ გერმანიაში ადგილობრივ ბაზარზეა, DM-ში, Geek and Gorgeous, ეს ბრენდი წარმოდგენილი და ჩავთვალე, რომ ძალიან კარგი იქნებოდა თუ ვიპოვიდი რაღაც ისეთს, რაც მასე ადგილობრივ ბაზარზე შეკვეთის და ლოდინის გარეშე შეიძლებოდა რომ შემეძინა, მაგრამ სამწუხაროდ არა. ძალიან არასასიამოვნო ტექსტურის კრემია. ძალიან იზილება კანზე, რთულად ითქვიფება. იცით, დილის რუტინაში მაგალითად მზისგან დამცავის ქვეშ ცოტა არასასიამოვნო გამოსაყენებელი იყო. მე უკვე რამდენიმე გამოყენების შემდეგ მხოლოდ ღამის რუტინაში ვიყენებდი, რადგან დილით უკვე აღარ მსიამოვნებდა ამ დამატენიანებლის გამოყენება. არასასიამოვნო ტექსტურა, არასასიამოვნო ტარდება კანზე. ინგრედიენტები ძირითადად ამ 10%-იანი სქვალეინის გამოყიდულობს, სხვა რაღაც განსაკუთრებული ისეთი არაფერი არ არის შიგნით. თან რატომღაც მქონდა ეს შეგრძნება, ამას იგივე ბრენდის ნიაცინამისთან ერთად ვიყენებდი, რომლის შესახებაც უკვე გისაუბრეთ და გითხარით, რომ აკრე გამოიწვია კანზე და ერთ-ერთი ყველაზე ისე ვთქვათ რეიტინგში დაბალ ადგილზე მყოფი შრატი იყო, წინა ვიდეოს ვინც უყურეთ. იმ ნიაცინამისთან ერთად ვიყენებდი ამ დამატენიანებელს და მე ვფიქრობ, რომ ამ დამატენიანებელმაც ითამაშა როლი იმაში, რომ აკრენდა გამონაყარი გამიჩნდა კანზე, რაც რეალურად პროდუქტს თითქმის არასდროს არ გამოუწვევია, რაც მე მახსოვს ჩემს კანზე, ამიტომ არა, ამ ბრენდისგან როგორც გითხარით, ერთ-ერთი მხოლოდ დემაკიაჟის ბალმი მომეწონა, სხვა არაფერი. ნამდვილად ყველაზე ცუდი დამატენიანებელი იყო იმ 8 პროდუქტ შორის, რომელიც გამოცვალე 2024-ში. შემდეგი გვაქვს ტოკობოს მულტი კერამიდების კრემი 50 მლ-იანი შეფუთვით. ეს სხვათა შორის ესეც 50 მლ-იანი შეფუთვით არის. ამას გახსნიდან 12 თვე აქვს ვადა. ეს არის ჰიალურონის მჟავა 10% და 1% კერამიდების კომპლექსი. ინგრედიენტები პროდუქტს აქვს არაჩვეულებრივი. შეფუთვა ბევრად უფრო ელეგანტური, ვიდრე Geek and Gorgeous აქვს. თვითონ პროდუქტსაც უფრო სიამოვნებით ვიყენებდი, ვიდრე წინას, ნამდვილად. უბრალოდ ერთადერთი რის გამოც უფრო მაღლა არ არის ეს პროდუქტი რეიტინგში, იმიტომ რომ მაინდა-მაინც ჩემი კანისთვის არ არის. ეს არის უფრო სორბეს ტექსტურის დამატენიანებელი, რომელიც საკმაოდ მატ ეფექტს ტოვებს კანზე. რაც ჩემი კანისთვის, მშრალი ნორმალური კანისთვის მაინდა-მაინც ფავორიტი ტექსტურა არა. იმ შემთხვევაში თუ კომბო ცხიმიანი კანი გაქვთ, დარწმუნებული ვარ, ეს დამატენიანებელი უფრო მოგეწონებათ და უფრო იქნება თქვენი კანისთვის. ამიტომ ჩემს შემთხვევაში მოხვდა უფრო დაბლა რეიტინგში, თუმცა ცუდი პროდუქტი არა. ინგრედიენტებიდან გამომდინარე, ცუდს ნამდვილად ვერაფერს ვერ. უბრალოდ ტექსტურა აქვს ისეთი, რომ მშრალი კანისთვის არის ნაკლებად. თუ ხართ ისეთი ადამიანი, ვისაც მშრალ კანზეც კი ნაკლებად მოსწონს glow და ეს მატ ეფექტი მაინც გირჩენიათ, თუნდაც დილის რუტინაში მაკიაჟის ქვეშ ან რაიმე მსგავსი, ამ შემთხვევაში დიდი სიამოვნებით შემიძლია თქვენთვის გავუწიო რეკომენდაცია, უბრალოდ ჩემი კანის ტიპისთვის ტექსტურა არ იყო მაინდა-მაინც ფავორიტი, უფრო ბევრი, სხვა უფრო საინტერესო სასიამოვნო პროდუქტები გავტესტე. ამიტომ იმათთან შედარებით, ასე ვთქვათ, მოხვდა უფრო დაბლა რეიტინგში. თქვი უკვე ეს თემა ერთი კანი მაქვს, მარტო ვტესტავ პროდუქტებს, მხოლოდ ჩემი და ინდივიდუალური აზრია ეს ამ პროდუქტების შესახებ. რაც მე მომწონს ან არ მომწონს, ანიშნავს, რომ ყოველთვის სხვადასხვა კანის ტიპზე ზუსტად იგივე იქნება. შემდეგი არის APLB, მათი ეს არის კორეული ბრენდი, მათი ჰიალურონის მჟავის და კერამიდების დამატენიანებელი, რომელიც ასევე პანთენოლს შეიცავს. სხვადასხვა, ჰიალურონის, კერამიდების და პანთენოლის 30%-იანი კომპლექსი არის შიგნით. ეს გახლავთ 55 მლ-იანი შეფუთვა. საკმაოდ ბიუჯეტური პლასტმასის შეფუთვა, არაფერი განსაკუთრებული, თუმცა შიგნით პროდუქტი იყო ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელი. ეს არის გელ ტექსტურის დამატენიანებელი, გელ ტექსტურის კრემი, რომელიც ასევე არის უფრო კომბო ცხიმიანი ნორმალური კანისთვის, უფრო ცხელი სეზონისთვის, ან უფრო დილის რუტინისთვის, მაგალითად მზისგან დამცავის ქვეშ, ან როგორც ბაზისი თქვენი მაკიაჟის ქვეშ, ჩემი მშრალი კანისთვის იყო ცოტა სუბუქი.
კარგი იყო ის, რომ ზაფხულის სეზონზე მქონდა და ზაფხულში გამოვიყენე და ამიტომ არ იყო პრობლემა, დიდი სიამოვნებით დავცალე შეფუთვა, მაგრამ აი უკვე გარდამავალი სეზონიდანაც კი არასაკმარისი დატენიანება და ოკლუზიურობა ექნებოდა ჩემი კარისთვის. საღამოს როდინაში განსაკუთრებით ხა რეტინოლის ან პილინგის შემდეგ არანაირად საკმარისი არ იქნებოდა, უბრალოდ არ მეყოფოდა დატენიანება და სიმშრალის შეგრძნებით გამოღვიძებოდა დილით. ამიტომ ცოტა ქვემოთ არის რეიტინგში, თუმცა თვითონ პროდუქტი ინგრედიენტებიდან გამომდინარე და ფასისთვის 55 მილiliტრიანი დამატენიანებისთვის რა ინგრედიენტებიც არის შეგნით, არის ძალიან კარგი შემოთავაზება პროდუქტის და ფასის თუ შევადარებთ ერთმანეთს. შეფუთვაზე ზოგავენ ნამდვილად და აქტიურ ინგრედიენტებსაც ნამდვილად არ ვიყიდდი ახლა ამ ბრენდთან, როგორც არის, ვიცი, რეტინალი და ასკორბინის მჟავა და რაღაცა ესეთი, იმიტომ რომ არ ვიცი, რამდენად დიდი გამოცდილება აქვს ასეთი ძლიერი ანტიოქსიდანტების სტაბილიზაციაში და დამზადებაში და რამდენად კარგი ფორმულაცია აქვს, მაგრამ დამატენიანებლებს და პანთენოლს და ჰიალურონის მჟავას როცა ეხება საქმე, რატომაც არა. ცოტა დავზოგოთ, შევიძინოთ ასეთი დამატენიანებლები, რომლებიც არაჩვეულებრივად ასრულებენ თავის მოვალეობას და უფრო ძვირი გადავიხადოთ რეტინოლში და ასკორბინის მჟავაში. რატომაც. შემდეგი იყო პურიტოს, განახლებული პურიტოს სოულის აზიური სენდელას ხაზიდან დამატენიანებელი, რომელიც ნაკრებში იყო სხვა სამოგზაურო ზომის პროდუქტებთან ერთად, ტონერი, შრატი, მათ შესახებ უკვე გესაუბრეთ წინა ვიდეოში და ეს არის უკვე დამატენიანებელი, რომელიც ასევე ამ ნაკრებში მოვიდა. ეს არის პარფიუმის გარეშე ვერსია, ხაზი, აზიური სენდელას ბაზისზე არის დამზადებული ამ ხაზიდან ყველა პროდუქტი, ისევე როგორც ეს დამატენიანებელიც, როგორც გითხარით, შესაძლოა გამაღიზიანებლების გარეშე, სასიამოვნო ტექსტურის კრემი, საშუალო სისქის, ნორმალური კომბოკანისთვის იქნებოდა იდეალური ვიტყოდი, თუმცა თუ ოდნავ ცხიმიანობა გაქვთ ან ოდნავ სიმშრალე, ამ შემთხვევაშიც ვფიქრობ, რომ გამოგადგებათ და საკმარის დატენიანებას მოგცემთ, თუმცა ძლიერად ცხიმიანი ან ძლიერად მშრალი კანისთვის ეგზემა რაღაც ესეთი როცა უფრო ძლიერი ოკლუზიური დამატენიანებელი გჭირდებათ, ასეთი კანის ტიპისთვის ნაკლებად გამოგადგებათ. მე ვფიქრობ, რომ გარდამავალი სეზონისთვის შემოდგომა გაზაფხული იქნება არაჩვეულებრივი დამატენიანებელი. მომეწონა ძალიან სასიამოვნო კრემია და თუ შემხვდება სტაილონზე, სტაილზე და დამჭირდება დამატენიანებელი, მეცოდინება, რომ დიდი სიამოვნებით შეიძლება გავაკეთო ამ პროდუქტში თანხის ინვესტირება და სრული ზომის შეფუთვა შევიცი. ვერ გეტყვით, რომ ხა აბსოლუტური ფავორიტი იყო, რაც დავტესტე წელს, მაგრამ პორიტომ ნამდვილად კარგად გააკეთა ამ ხაზიდან, ამ ახალი ხაზიდან ეს განახლებული პროდუქტები მართლა კარგად აქვთ დამზადებული და ეს დამატენიანებელის გამონაკლისი არ ყოფილა. შემდეგი გვაქვს ძველი ფავორიტი, რომლის ორი შეფუთვა მაქვს დაცლილი და ბოლოს შორის ხა იყო ნოემბრის ფავორიტებში გასაუბრეთ და აღმოვაჩინე, რომ გარდამავალ სეზონზე ვცლი ხოლმე ამ დამატენიანებლის შეფუთვებს. ეს არის ფიუნკანგულის ბარიერის კრემი, ერთი გაზაფხულის სეზონიდან არის, ერთი შემოდგომის სეზონიდან, 50 მილiliტრიანი შეფუთვა, ძალიან მინიმალისტური ბრენდი არის, როგორც იცით, ამას გახსნიდანვადაც აღწერია, როგორც იცით, თარიღი აქვს ზედ. მოკლედ ეს არის ძველი ფავორიტი, პროდუქტი, რომელსაც არ ვიცი რამდენი ხანი უკვე ვიყენებ და რამდენი შეფუთვა მაქვს დაცლილი და თითქმის სულ გვაქვს ხოლმე ნინას ბიუთი პლეისზე. ეხლა ცივი სეზონისთვის ჩავანაცვლე უბრალოდ იგივე ხაზიდან ბარიერის ბალმით, რომელიც ხოთაშორის მეც გახსნილი მაქვს და ახლა ვიყენებ ამ დამატენიანებელთან შედარებით. ბევრად უფრო სქელი, ბალზამის, ოდნავ თითქოს აი ოდნავ, არ ვიცი, არ მინდა ცუდი შედარება გავაკეთო, მაგრამ აი თითქოს ვაზელინის ტექსტურას რო გავს, ისეთი ბალზამის ბალმის ტექსტურა აქვს მეორე კრემს და აშკარად ძლიერად მშრალი კანის ტიპისთვის არის და ცივი სეზონისთვის ნამდვილად. აი ღამით რო კაი სქელი ფენა უნდა დაიდოს ახალზე, რომ დილით აი პატარა ბავშვის სახით გაგეღვიძოს, აი ისეთი არის ის მეორე დამატენიანებელი. ეს უფრო ისეთია, აი ნებისმიერი კანის ტიპისთვის რო შემიძლია გავუწიო რეკომენდაცია, ნებისმიერ დროს შეიძლება მივუბრუნდე, ვიცი რომ გაღიზიანებას არ გამოიწვევს, ვიცი რომ თვალების გარშემო შემიძლია გამოვიყენო, ვიცი რომ ნებისმიერი კანის ტიპისთვის შემიძლია გავუწიო ჩემს გამომწერებს რეკომენდაცია და ვურჩიო რომ შეიცინონ ეს დამატენიანებელი, მინიმალისტური ინგრედიენტები, მინიმალისტური ბრენდი. ერთ-ერთი ფავორიტია, რომელსაც ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვყიდულობ ხოლმე, უბრალოდ მივხვდი, რომ წელიწადში რომ ორი ერთ-ერთი კრემის შეფუთვა მაქვს დაცლილი და ვიცი რომ შარშანეთი 2 თუ 3 მაქვს ასეთი გამოცილი. მე მგონი ცოტა ხანი პაუზას გავაკეთებ. შევეცდები რაღაცა ახალი პროდუქტები დავტესტო თქვენთვის, მაგრამ იმის ცოდნა რომ მაქვს რაღაც ესეთი ბრენდი, რომელსაც ყოველთვის შემიძლია რომ მივუბრუნდი, არის ძალიან სასიხარულო. მეორე ადგილზე გვაქვს APLB, ისევ ამ ბრენდის ორი დამატენიანებელი გამოცვალე, როგორც გითხარით, დამატენიანებლები ძალიან მომეწონა ამ ბრენდის. შრატი მაქვს ახლა მათი გახსნილი, რომელიც თითქმის მთავრდება და იანვრის ან თებერვლის როცა მოუწევს, არ ვიცი, ფავორიტების ვიდეოში მოხვდება აუცილებლად და გესაუბრებით უფრო დეტალურად. ეს არის გლუტაციონის და ნიაცინამიდის კომპლექსი, თითქმის 25%-იანი კომპლექსი, სადაც 20% ნიაცინამიდი და 23% აზიური სენდელას ექსტრაქტი გაქვთ. ეს უფრო მომეწონა ტექსტურიდან გამომდინარე. ამას უფრო კრემის ტექსტურა აქვს. ეს არის უფრო ჩემი კანის ტიპისთვის, რაც მე მომწონს და მჭირდება დამატენიანებლისგან. ამიტომ მოხვდა რეიტინგში უფრო მაღლა. მართალი რო გითხრათ, ეხლა რომ დავფიქრდეთ ჩემი კანის ტიპისთვის, შეიძლება ვიფიქრო, რომ თქვა პანთენოლი და ჰიალურონი და კერამიდები, ნუ მშრალი კანისთვის
უფრო მეტად ხო, ვიდრე თქვა 20% ნიაცინამიდი, ეხლა აუცილებელი თემა მშრალკანზე ნამდვილად არა და არც გამომიყენები არასდროს 20% ნიაცინამიდი პირველი შემთხვევა იყო. უბრალოდ ისე კარგად არის დამზადებული დამატენიანებელი კრემს, ისეთი არაჩვეულებრივი ტექსტურა აქვს, ისეთ კარგ ჰიდრაციას გაძლევს, რომ ვერ გრძნობ ნამდვილად რომ 20% ნიაცინამიდს ისმევ. არც შეიძლება ვიღაცისთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ეს 20% ნიაცინამიდი და თქვას რომ თუ ვერ გრძნობ 20% ნიაცინამიდს, ესე იგი ჩემთვის არ არის. უბრალოდ ჩემს კანზე არ სჭირდებოდა 20% ნიაცინამიდი და მე ამ პროდუქტს როგორც თლიან დაღებულ დამატენიანებელს ამ შემთხვევაში ისევ აფასებ და არა მაინდა-მაინც 20% ნიაცინამიდს, ხო, იმიტომ რომ არ სჭირდებოდა ჩემს კანზე. მომეწონა ძალიან დიდი სიამოვნებით გამოვიყენე. ფასისთვის იყო არაჩვეულებრივი შემოთავაზება. ფასისთვის იყო არაჩვეულებრივი შემოთავაზება და მე ვფიქრობ ეგ არის მნიშვნელოვანი. ისეთი ფასებია ბაზარზე და დამერწმუნეთ 2025-ში კიდევ უფრო მაღალ ფასებს ნახავთ. სამწუხაროდ, ეხლა ვიჯექი ზუსტად დავფიქრობდი რა შევუკვეთო, თუნდაც ჩემი შოპისთვის მარაგების შესავსებად ვუყურებდი ეხლა რა უნდა დავამატო, დოლარის ფასს რა შეხედავ. მე თვითონ ვფიქრობ, რომ შევძლებ თუ არა პროდუქტებზე იმ ფასების შენარჩუნებას, რაც ეხლა მაქვს ამ წუთას. და მე რამოდენიმე პროდუქტი მაქვს ხო, თქვენთვის წარმოიდგინეთ ეხლა უფრო დიდ შოპებთან რა ხდება. ამიტომ სამწუხაროდ ეგ შემიძლია გოძინას არ გითხრათ რომ კიდევ უფრო გაზრდილ და მომატებულ ფასებს ვნახავთ სამწუხაროდ 2025-ში, ამიტომ რაღაცა ისეთი ბრენდის პოვნა, სადაც ბაზისური, კარგი ინგრედიენტები, სასიამოვნო დამატენიანებლის პოვნა შეიძლება მისაღებ ფასად, ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ძალიან მიხარია რომ რაღაც ესეთი ვიპოვე. ორივე პროდუქტს დიდი სიამოვნებით უწევ რეკომენდაციას. უბრალოდ ეს დამატენიანებელი ოდნავ უფრო მაღლა არის რეიტინგში, იმიტომ რომ ჩემი კანის ტიპს უფრო მოერგო, თუმცა ორივე არაჩვეულებრივი დამატენიანებელი იყო. ნამდვილად ესეთი ერთ-ერთი აღმოჩენა 2024-ში. რაც შეეხება ნამდვილ აღმოჩენას 2024-ში იყო ეს პროდუქტი. თიამისგან, ესეც კორეული ბრენდია, მათი ძილის ნიღაბი 92% ლუკოკინას მუცინის ფილტრატია შეკრით. ძილის ნიღაბი აწერია, მაგრამ მე ამას როგორც დამატენიანებელს ისე ვიყენებდი და გითხარით კიდეც ბოლო ფავორიტების ვიდეოში, როცა ამ პროდუქტის შესახებ ვისაუბრეთ, რომ ჩემთვის ეს იყო დილას აღამოს დამატენიანებელი, ვისაც კოზარექსის ლუკოკინას მუცინის დამატენიანებელი გიყვარს და ძვირია არაჩვეულებრივი ბიუჯეტური ალტერნატივა 100 მლ-იანი შეფუთვა. საკმაოდ მისაღებ ფასად. მე ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი პროდუქტია. ვისაც ეს არ გაწუხებთ ეს ლუკოკინას ფილტრატის ის წებოვანი, ლორწოვანი ეფექტი, რაც ახლა ფილტრატს აქვს, რა თქმა უნდა, იცით, ბევრს უბრალოდ რაც არ უნდა სასარგებლო და კარგი იყოს, ეს ტექსტურა იმდენად აღეზიანებს, უბრალოდ არ შეუძლია სახეზე დაიტანოს ეს პროდუქტი, გასაგებია. თუ ეგ პრობლემა არ გაქვთ, ბევრად უფრო უკეთესი თუბის პრაქტიკული შეფუთვით, ნახა კოზარეკსაც აქვს უკვე თუბი, მაგრამ აბატონო, თიამიც გვთავაზობს მაგას, გახსნიდან 12 თვევა და 100 მლ-იანი დამატენიანებელი. დილას აღამოს რუტინაში ნებისმიერი კანისთვის მე ვფიქრობ, რომ მშრალი კანი ყველაზე მეც მოიგებს ამ დამატენიანებლიდან იმ მხრივ, რომ ძალიან კარგ ჰიდრაციას გაძლევს სიმძიმის გარეშე. საკმარისო კლუზიურობას გაძლევს სიმძიმის გარეშე. თვალების გარშემო შეგიძლია გამოიყენო. არის თუნდაც თუ რაღაცა თხელი გელის ტექსტურის დამატენიანებელი გაქვს, რომელიც გახსნილი გაქვს და აცივდა, გარდამავალი სეზონი დაიწყო, ცივი სეზონი დაიწყო და აღარ ყოფნის ჯერ გელი და შემდეგ ეს მცირე თხელი ფენა ზემოდან ღამით როკანი არ გამოშლეს და დილით დატენიანებული კანი გადაგუწყვე. მეორე დილით გეღუძებათ პატარა ბავშვის კარით. არაჩვეულებრივი პროდუქტია. ფასისთვის და იმისთვის, რაც შიგნით არის და რა მოცულობითაც არაჩვეულებრივი. ძალიან მიხარია ამ პროდუქტების აღმოჩენა. იმიტომ რომ როგორც გითხარით, გაგუჭირდება აუცილებლად უფრო მეტი ბიუჯეტური, ხელმისაწვდომი ბრენდები ნორმალური პროდუქტებით. ეხლა რაღაცა განსაკუთრებული არც ერთ არ არის, ხო? ხვდებით. რაღაცა განსაკუთრებული შესახებ არ ვსაუბრობთ ეხლა. 17 სხვადასხვა მოლეკულური ზომის ჰიალურონის მჟავის და 17 სხვადასხვა კერამიდების და პეპტიდების კომპლექსების შესახებ რომ არ ვსაუბრობთ, მაგდენი გვესმის. საკმარისი ჰიდრაცია, საკმარისი ოკლუზიურობა, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე, ყველა კანის ტიპისთვის არჩევანი. მისაღებ ფასად. მე ვფიქრობ, დღესდღეობით ისეთი მდგომარეობაა ბაზარზე, ეგეც უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. და თირკმელი არ უნდა ჩაავარო ამის საყიდლად. კარგით, ეს იყო დამატენიანებლები. მოდით მზისგან დამცავებზე გადავიდეთ და პირველი პროდუქტი, რომელიც მინდა რომ ვახსენო, სანამ უშუალოდ რეიტინგზე გადავალთ, არის SPF სტიკი, ესა ტოკოპოს SPF სტიკი, SPF 50+, PA 4+, რომელიც ხოთაშორის ეხლა აქციაში გვაქვს, ნაკრებში გვაქვს, Nets Beauty Place-ზე დეკემბრის თვეში. აქციის ვაიზ მზისგან დამცავთან ერთად შეგიძლიათ, რომ ნაკრებში შეიძინოთ და მარაგები შევიცოთ, ვიცი რომ ზამთარში არავინ არ იყენებს SPF სტიკს, მაგრამ რაც მთავარია, ვადა აქვს, ვარგისიანობა აქვს, ამიტომ ვისაც გჭირდებათ იცით და გამოგადგებათ გარდამავალ სეზონზე და განსაკუთრებით ზაფხულში მზისგან დამცავი სტიკი, გირჩევთ ნამდვილად, იმიტომ რომ SPF-თან ერთად კომბინაციაში ვფიქრობ არაჩვეულებრივი შემოთავაზებაა. უბრალოდ არ მინდა რომ სხვა SPF-ებთან ერთად ეხა რეიტინგში შევიყვანო, იმიტომ რომ SPF სტიკის შესახებ ვსაუბრობთ და კრემებს რო შევადაროთ.
არ იქნება მაინდა-მაინც კორექტული, უბრალოდ დავცალე, მომწონს ძალიან. ის განდამცავი, რომელიც სამწუხაროდ ბოლო ადგილზეა, ძალიან პრაქტიკული რამეა SPF-ის განახლებისთვის, ჩანთაში ჩასაგდებად, ძალიან ჰიგიენური, მატ ეფექტით, ზედმეტი გლოუს გარეშე, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე, ქიმიური ფილტრებით, თეთრი კვალის გარეშე. მოკლედ, ძალიან კარგი სტიკია. უბრალოდ ბოლომდე ვერ გამოვიყენე სახეზე. ძალიან პრეტენზიული იყო და გამიჭირდა ძალიან რომ მომერგო ჩემი რუტინისთვის. ეს იყო კაინეს Green Fit Pro Sun SPF 50+ PA 4+, რომელიც მოცულობით არის 55 მილილიტრი. ეს იყო მზისგან დამცავი, რომელიც სამწუხაროდ იქერცლებოდა. გააჩნია როგორ გამოიყენებთ. ძალიან baby sitting-ი სჭირდებოდა, რომ ალბა სქელი კრემი არ წაისვა ქვეშ, აბა მაკიაჟი ახლა ზედმეტად ძლიერად ფუნჯი არ გადაისვა კანზე თორე აყვება ქვეშ, რაც გისვია ყველაფერი. აი ესეთი რაღაცები. არა მაქვს მაგისით რომ არავის არ აქვს დილის რუტინაში იმისით რომ მზის გადამცავს ბეიბისიტინგი გაუწიო რომ აბა შენ ჭირიმე შემდენაცვალე არა იქერცლოს მაკიაჟი არ გამიფუჭოს და 2 საათის მერე რაღაცა საშინელ დღეში არ მქონდეს სახე ოფისში რომ ზევარ არავის არ აქვს მაგის დრო არც ნერვები არც დრო ამიტომ ძალიან დიდი ბოდიში კაიანესთან ხელებზე გამოვიყენე, კლავებზე გამოვიყენე, ჩემ კლავების SPF იყო ზუსტად ზაფხულის სეზონზე მქონდა გახსნილი და რომ მივხვდი რომ ძალიან სჭირდებოდა მოლაპატრონობა სახეზე თუ მინდოდა რომ გამომეყენებინა, გადავედი ხელებზე რომ გამომეყენებინა მაგაზე და სხვათა შორის ხელებზე არ იქერცლებოდა, ეგრე დავასრულე ეს შეგვიძლია უბრალოდ სახის SPF-ი. კარგი ფილტრები აქვს, კარგ დაცვას გთავაზობს სხვათა შორის, აი outdoor SPF-ია. ამიტომ მინდოდა განსაკუთრებით რომ მომწონებოდა და ამიტომ მინდოდა განსაკუთრებით რომ ზაფხულში შემიძლებოდა გამოყენება. Outdoor ნიშნავს აი უფრო სპორტული SPF-ი, ან როცა გარეთ ხარ, როცა ფიზიკურად ხარ დატვირთული, შეიძლება გაიოფლო, უფრო მეტად ფიზიკურად როცა ხარ დატვირთული, რომ დაგიცვა ძლიერი UV გამოცხივებისგან, აი ეგეთი SPF-ია წესი და ძალიან მინდოდა რომ გამომდგომოდა, მაგრამ სამწუხაროდ არა. The La Blondu. ჩემ ფრანგული როგორია? წელს ბოლო. ესა ოლიგო ჰიალურონის მჟავის მზისგან დამცავი ესენცია, Air Touch. ძალიან სასიამოვნო მზისგან დამცავი. ძალიან თხელი, მართლა ესენციის ტექსტურის, თეთრი კვალის გარეშე, ახალი თაობის ქიმიური ფილტრებით, დნება კანზე. ძალიან სასიამოვნო პროდუქტია. უბრალოდ 40 მილილიტრია სულ შეფუთვაზეც ხვდებით, რომ აი სხვა SPF-თან შედარებით პატარაა. მაშინ როცა ფასი სხვა SPF-თან შედარებით მაინდა-მაინც დაბალი არის. ეხლა 40 მილilitrია და 60 მილilitrია მზისგან დამცავი რომ ადარებ ერთმანეთს. აცი არ შეიძლება. ამიტომ სამწუხაროდ რეიტინგში მაღლა ვერ მოხვდა. აღარავის აღარ გჭირდება 30 და 40 მილilitrიანი მზისგან დამცავები. 50 და 60 მილილიტრი უნდა გახდეს ნორმა. იმიტომ რომ ყველაფრის ფასი იწევს. მოცულობას თუ ამცირებს და ფასს უზრდით, როგორ შევძლებთ რომ ესეთი მნიშვნელოვანი პროდუქტი როგორიც არის მზისგან დამცავი მუდმივად გქონდეს თავის მოვლის რუტინაში. ამიტომ უნდა მივაქციოთ ასეთ რაღაცას ყურადღება. რას ვუწევთ რეკლამას, რას ვაპიარებთ და რაზე ვამბობთ, არის ძალიან კარგი და ურჩევთ სხვას, იმიტომ რომ ეს შეიძლება ერთხელ შეიძლება დატესტო, მაგრამ ისე სწრაფად მთავრდება, ისეთი თხელი და თან SPF ისეთი რაოდენობით უნდა გამოიყენო. ძვირი გამოდის საბოლოო ჯამში. შემდეგი არის Skin 104, მათი Hialusica Vata-Fit Sun შრატი, SPF 50+, PA 4+, მათი ჰიალურონის და მადაგასკარის სენტელას ფაზისზე დამზადებული. მზისგან დამცავი, სხვათა შორის რა სხვაობაა მადაგასკარის და აზიურ სენტელას შორის? მადაგასკარის სენტელასთან შედარებით როგორც ალბათ ახლა კორიდორებში. ანუ აზიური სენტელა 4 სხვადასხვა სეზონს გადის კორეაშიო. ამიტომ უფრო ძლიერია და უფრო მეტად არის ანტიოქსიდანტებით დატვირთული, ვიდრე მადაგასკარის სენტელა, სადაც ზუსტია. და ერთ ჰავაში იზრდება მხოლოდ. მოკლედ. ასე ლაბორატორიის დასკვნები არა მაქვს ნანახი, მაგრამ ასე გამიგია. რაც რეალურად თუ დავფიქრდებით, მგონია რომ სიმართლე. როგორც ხედავთ, ეს პატარა შეფუთვაა, სამოგზაურო ზომის 15 მილilitrიანი, ეს მეგდო ჩანთაში იტალიაში მქონდა წაღებული, ძალიან სასიამოვნო მზისგან დამცავია. ამისი დიდი შეფუთვაც მაქვს გამოცლილი, ფამფის თავსახურით, სწორია, კი, ფამფის თავსახურით, რომელიც Beauty of Joseon-ის შემდეგ მეორე ფავორიტი მზისგან დამცავი იყო კორეული პაცრიდან. აღარ შემძენია სხვათა შორის კარგი ხანი, იმდენი რაღაცა მქონდა დასატესტი, ან ჩვენი შოპის გამო, ან თქვენი თხოვნით, ან ეს არ ვირალური პროდუქტი იყო და მინდოდა რომ დამეტესტაროთ ჩემი აზრი მე თქვა რაღაცა ძველ ფავორიტებს მზისგან დამცავს როცა ეხება საქმე დიდად ვეღარ მივუბრუნდი, თორემ არაჩვეულებრივი მზისგან დამცავია. ნამდვილად ძველი ფავორიტი, რომელიც არ დამიწყებია. ძალიან თხელი, ძალიან სასიამოვნო, ახალი თაობის ქიმიური ფილტრებით, კარგ დაცვას გთავაზობთ, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშეა, თვალების გარშემო თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ, მოკლედ კორეული სტანდარტების კარგი მზისგან დამცავი. თუმცა ერთით წინ უნდა დავაყენო კიდევ ერთი ძველი ფავორიტი. ეხლა არ მინდოდა ძალიან რომ ძალიან წინ წამეყვანა Beauty of Joseon-ის მზისგან დამცავი, იმიტომ რომ რამდენჯერ შეიძლება ვშეგო მზისგან დამცავი შესახებ ვისაუბროთ. გავიგეთ უკვე რომ მიყვარს, გავიგეთ უკვე რომ ყველას გვიყვარს, გავიგეთ უკვე რომ ყველას ფავორიტია, მაგრამ move on. რაღაც ახალი პროდუქტების შესახებაც ვისაუბროთ, თუმცა ვთქვათ რომ არ დაგვევიწყებინა ძველი ფავორიტები. მაინც 5 ევროში ხო შევიყვანე. ეს არის Beauty of Joseon-ის ორიგინალი მზისგან დამცავი, ბრინჯის და პრობიოტიკებით, SPF 50+, PA 4+, 50 მილilitrიანი შეფუთვა. ეს არის
ჩემი პირველი აღმოჩენა, ასე ვთქვა, კორეული ბაზრიდან მზისგან დამცავების. მაშინ არ იყო ასე ძალიან პოპულარული საქართველოში კორეული მზისგან დამცავები და beauty of Juice-ანი საერთოდ. პირველი შეფუთვა ეს მზისგან დამცავი რო დავცალე. რომ უყურებ ახლა როგორი საინტერესო, როგორ უცებ ხდებიან ხოლმე სხვადასხვა ბრენდები და პროდუქტები პოპულარულად. ამაზე წინ არის, იმიტომ რომ ეს ჩემი კანის ტიპისთვის უფროა. ესა უფრო მეტი დატენიანებით, უფრო მეტი ჰიდრაციით, უფრო მეტი კრემოვანებით, პრობიოტიკები და ბრინჯი მაინც თავისაშვება. ნუ ეგ არ არის პირველი რაც მზისგან დამცავიდან გვინდა, მზისგან დამცავიდან გვინდა დაცვა. დატენიანება თუ გჭირდება, მაგისთვის გამოდენიანებელი არსებობს. მაგრამ თუ დატენიანებასაც გვთავაზობს მზისგან დამცავი, რატომაც არა. ეს ისეთია ორი ერთში, ჩემი ნორმალური მშრალი კანის ტიპისთვის იდეალური. უბრალოდ ძალიან წინაც ვერ წავიყვანე ხარ რეიტინგში. პროდუქტი რომელსაც საკმაოდ გამაოცა, გამაკვირვა, ნუ დამსახურებლად დაიკავა რეიტინგის ზედა რიგებში ადგილი, ეს არის მისშას Sunblock ხაზიდან Aqua SPF 50+, PA 4+, 50 მილიწლიანი შეფუთვა, რომელსაც გახსნიან 12 თვე აქვს და ეს არის განახლებული შეფუთვით, როგორც ისე გამისი ძველი შეფუთვებიც ჰქონდათ, ეგ არ დაგავიწყდეთ. ეს არის Aqua ვერსია, რაც გულისხმობს იმას, რომ უფრო თხელია, უფრო შრატის ტექსტურა აქვს, უფრო კომბო ცხიმიანი კანისთვის გამოდგება, თუმცა ზაფხულში მშრალი კანისთვის იდეალურია. არ ველოდებოდი, მართალი რო გითხრათ, თუმცა მეგონა რომ ცოტა უფრო ძველი სტილის მზისგან დამცავი იქნებოდა. ამიტომ რომ ახლა ახალი სტილის მზისგან ამას ფილმი აქვს უბრალოდ ვერც იქნებოდა რეალურად ისე. რატომაც მეგონა რომ ეს ახალი ისეთი ტრენდული კორეული ბრენდები, ტრენდული მზისგან დამცავები ვიცით ახლა რომ ბრენდებში მოძრაობთ მაინც და მის შემაინდა მაინც არ ხვდება ხოლმე აქციაში, მაგრამ ვიცი რომ ქართულ ბაზარზე აქვს მისშას მზისგან დამცავები და ამიტომ მინდოდა ძალიან დამეტესტა რომ რაღაცა ისეთისთვის გამეწია კორეულისთვის რეკომენდაცია რაც შეიძლება რომ აფთიაქში იყოთ. იმედი მაქვს რომ ეს არის ძალიან სასიამოვნო მზისგან დამცავია, ძალიან მომეწონა და დიდი სიამოვნებით შევძენ კიდევ ერთხელ. მე მგონი ეს არის ერთადერთი მზისგან დამცავი დასავლური ბაზრიდან. მესამე ადგილზე. ეგ მე მგონი უკვე ნიშნავს რაღაცას, ხო? ეს არის La Roche-ის მათი Antelios ხაზიდან UV Immune 400, SPF 50+, UVB+, UVA დაცვა, პარფიუმის გარეშე ვერსია. კრემის პარფიუმის გარეშე ვერსია. აქვთ პარფიუმით და პარფიუმის გარეშე ვერსია. აქვთ ფლუიდის ვერსია, აქვთ მსუბუქი კრემის ვერსია, ეს არის კრემის ვერსია. ეს არის მშრალი კანისთვის, ეს არის ჩემი კანის ტიპისთვის. ამას ვეყენებდი ზამთარში. ფამპის შეფუთვა, ერთადერთი რაც არ მომწონდა სიყვდილეს იკეთებდა აქ და როგორც წესი სხვა არც ერთ ფამპს არ დამართნია ეგ. მზისგან დამცავს როცა ეხებოდა საქმე, ოქსიდაცია ცოტა სწრაფად მიმდინარეობდა, შეიძლება ის გამოხდებოდეს რომ ფამპი ისე კარგად არ მუშაობდა, არ ვიცი. სპეკულაცია 100%, მაგრამ Antelios ხაზის მზისგან დამცავი არის ერთ-ერთი საუკეთესო. ეს იყო ჩემი კანის ტიპისთვის საუკეთესო რჩევანი. თან L'Oreal-ის პატენტირებული ქიმიური ახალი თაობის ფილტრები აქვს შიგნით, რომელიც მხოლოდ L'Oreal-ის ბრენდებშია. ძალიან სტაბილური ფილტრები არიან და ღრმა UVA გამოცხებებისგან იცავენ კანს. იდეალური მზისგან დამცავები არიან ზაფხულისთვის. ძლიერი სიცხისთვის, როცა გარეთ ხართ დიდხანს, როცა ფიზიკურად აქტიური ხართ მზეზე, აი ეგეთი სიტუაციებისთვის ძლიერი მზისგან დამცავები არიან. და ნამდვილად ერთ-ერთი საუკეთესოები მადამ ბავშვი დასავლურ ბაზარზე. ნამდვილად. შემდეგი არის მეორე ადგილზე მივედით ახალი პურიტოს მზისგან დამცავი ლოსიონი. ერთადერთი ტექსტურის გამო ვერ მოხვდა ჩემთვის პირველ ადგილზე, იმიტომ რომ მაქვს კიდევ ერთი სხვა მზისგან დამცავი წელს გამოცვლილი, რომელიც ტექსტურიდან გამომდინარე ჩემს კანს, ანუ აი სერიოზულად ვიფიქრე რომელი უნდა ყოფილიყო პირველ ადგილზე. იმიტომ რომ ორივეზე ვგიჟდები. იმიტომ რომ ორივე ძალიან მომეწონა. ორივე აი რეალურად ორივე პირველი ადგილია. ამაზე მეტი რა გითხრათ ახლა. მაგრამ ეს არის ლოსიონი პურიტოს განახლებული სენტელას ხაზიდან მზის ლოსიონი SPF 50+, PA 4+, 60 მილilitrიანი შეფუთვა. მთლიანად ახალი თაობის ქიმიური ფილტრებით, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე, თეთრი კვალის გარეშე, თხელი ლოსიონის ტექსტურა, რომელიც ნებისმიერი კანის ტიპზე შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ, თვალების გარშემო შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ, არაჩვეულებრივი მოცულობა გახსნიდან 12 თვევა და არაჩვეულებრივი მზისგან დამცავია. ძალიან კარგად გაკეთებული იტალიური და კორეული დამოუკიდებელი ლაბორატორიების მიერ დატესტილი, ზუსტად იცი რომ იმ დაცვას იღებ რაც დაწერია, არაჩვეულებრივი მზისგან დამცავია. ერთადერთი რითიც აჯობა ჰარუჰარუანდელის მზისგან დამცავმა არის ტექსტურა. ესეც წესი აი Airfit Daily Sunscreen ნაწერი აქვს. ფამფით არის. ანუ სკელი ესეც არ არის. უბრალოდ არ ვიცი, ამასთან შედარებით ამას აქვს ჩემი მშრალი კანისთვის უფრო სასიამოვნო ტექსტურა. უფრო მეტ დატენიანებას გაცლევს, უფრო მეტად არ ვიცი რაღაცა გემრიელად ჯდება მშრალ კანზე. დარწმუნებული ვარ ხა თუ კომბოან ცხიმიანი კანი გაქვს, აბსოლუტურად სხვანაირად იფიქრებ და იტყვი რომ ეს ჯდება იდეალურად ჩემს კანზე. ანუ 100%-ით კანის ტიპიდან გამომდინარე ვაკეთებ, ხა ამას ჩემს თორე ორივე არის პირველი ადგილი. ორივე, ანუ ცხიმიანი კანისთვის ეს არის პირველი ადგილი, მშრალი კანისთვის ეს არის პირველი ადგილი. აქაც იგივე თემა გვაქვს, SPF 50+, PA 4+, 50 მილilitrიანი შეფუთვა, აქაც გახსნიდან 12 თვე გვაქვს და ეს პარფიუმის გარეშეა,
ესეც კორეული ბრენდია, ამისი პარფიუმირებული ვერსიაც არის ბაზარზე, მაგაზე არ დაიბნეთ, მინერალური ვერსიაც არის ბაზარზე, მაგაზეც არ დაიბნეთ. თუ თეთრი კვალი დამბებ თქვენთვის არ არის, ნამდვილად გირჩევთ რომ ქიმიურ ფილტრებთან დარჩეთ. ეს არის ორი არაჩვეულებრივი მზისგან დამცავი კორეული ბაზრიდან, რომელიც არაჩვეულებრივად აჩვენებს როგორ ვითარდება ბაზარი, თუნდაც რამოდენიმე თვის სხლაობით კორეაში, როცა სკინქეას ეხება საქმე. ეს არის მზისგან დამცავი 2024 წლის პირველი ნაწილიდან, ასე რომ ვთქვათ, ზუსტად არ მახსოვს რომელი beauty news-ების ვიდეოში ვისაუბრეთ, შეიძლება 2023-ის ბოლო იყო, 2024-ის დასაწყისი რაღაცა ისე. მალევე დავამატეთ სხვათა შორის შემდეგ Nina's Beauty Place-ზე მახსოვს ეს მზის გამცავი და მეც მალევე ვიყიდე რომ დამეტეს და ეს ხო მაშინ ძალიან მაგარი იყო. ეხლა რამოდენიმე თვის მოგვიანებით რომ ვუყურებ, კიდევ უფრო როგორ შეიძლება დახვეწო ტექსტურა, კიდევ უფრო სასიამოვნო გახადო, მოცულობა გაზარდო. მერე დაგვემატა ბოლო პერიოდში ეხა Beauty of Joseon-ის ახალი მზის გამცავი, რომელიც ეხა გახსნილი მაქვს და ვიყენებ. ანუ თვიდან თვემდე იზრდება და ვითარდება კორეული ბაზარი. საოცარი სანახავია ამ SPF-ებს და ამ პროდუქტებს რომ უყურებ და ვადარებ ერთმანეთს, საოცარი სანახავია როგორი სისწრაფით ვითარდება ეს ბაზარი. როგორი სისწრაფით ვითარდებიან კორეული ბრენდები. არ ჩერდებიან. არ კმაყოფილდებიან იმით, რაც ამ წუთას აქვთ. ცდილობენ რომ უკეთესი და მეტი გააკეთონ და არ ვიცი, დასავლური ბაზარი ერთი 10 წლით უკან არის. მინიმუმ. ერთი 10 წლით უკან იმასთან შედარებით, რაც კორეულ ბაზარზე ხდება. და SPF-ი პროდუქტი, რომელიც ყველაზე რთული დასამზადებელია, ყველაზე ძვირი დასამზადებელია, ყველაზე მეტი ტესტი ჭირდება და ყველაზე მეტი დრო ჭირდება, რომ ბაზარზე გამოიტანო, ზუსტად აქ არიან პირველ ადგილზე, ზუსტად აქ არიან წამყვანები. და ეგ ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. ჰიალურონის შრატის დამზადება თემუს ქარხანასაც შეუძლია. აი ასეთი მზისგან დამცავების დამზადება არის საქმე. აქ არიან ლიდერები, აქ არიან წამყვანები და არ ვიცი, მოკეთ open SN პირველ ადგილს ასე რომ ვთქვა. მიხარია ძალიან მიხარია რომ მაქვს ამ ბაზარზე წვდომა, მაქვს შესაძლებლობა რომ დავტესტო ეს პროდუქტები, ამიტომ ვცდილობ მაქსიმალურად რომ ჩვენთანაც სხვადასხვა პროდუქტები შემოგთავაზოთ, სხვადასხვა სიახლეები შემოგთავაზოთ, სხვადასხვა პროდუქტების დატესტვის შესაძლებლობა მოგცეთ, რომ თქვენც ნახოთ რამდენად ვითარდება ეს ბაზარი და რა საოცარი პროდუქტები გაგვაქვთ. ეს იყო დღეისთვის ჩვენი მზისგან დამცავები და დამატენიანებლები. ბევრი პროდუქტი არის, ამიტომ საკმაოდ სწრაფად მივყევით ორივე კატეგორიას და მე მგონი სწორი იყო, რომ ერთ ვიდეოში ჩავატიე ორივე, იმიტომ რომ ამათ გაყოფას ახლა აზრი არ ქონდა. სიამოვნებით შემეხმიანეთ კომენტარებში, რა იყო თქვენი ფავორიტი დამატენიანებელი და მზისგან დამცავი 2024-ში. თუ სხვა ფავორიტების ვიდეოები გაინტერესებთ, პლეილისტ დაგდავთ ვიდეოს ბოლოს. ერთოს YouTube-ის ალგორითმი შეარჩევს თქვენს ნახობზე დაყრდნობით და თუ დრო გაქვთ სიამოვნებით გააგრძელეთ ყურება, არ დაგალსდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს და ლაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს არხს და ყველას ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღესთვის კიდევ სულ ეს იყო, დიდ მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!